სინოდმა მოქალაქეების მიერ პირადობის ელექტრონული მოწმობების მიღება დასაშვებად ცნო, თუმცა თხოვნით მიმართავს ხელისუფლებას, რომ საზოგადოების ნაწილისთვის ალტერნატიული დოკუმენტის შექმნაზეც იზრუნოს. რატომ ითხოვს საპატრიარქო ალტერნატიული დოკუმენტის შექმნას, ამაზე პირდაპირი პასუხი არ არსებობს, თუმცა ცნობილია, რომ ახალი ID ბარათის ელექტრონული ჩიპი მოქალაქის პირადი ინფორმაციის გაკონტროლების საშუალებას იძლევა. ანალოგიურ ბარათებს პროტესტი არაერთ ქვეყანაში მოყვა. ელექტრონული მოწმობის შემთხვევაში სახელმწიფო მოქალაქეებზე ტოტალურ კონტროლს ახორციელებს. საპატრიარქოს პოზიციის მიუხედევად სამოქალაქო რეესტრში აცხადებენ, რომ მოქალაქეებს ID ბარათის ნაცვლად ალტერნატიულ დოკუმენტად მოქმედი პირადობის მოწმობის გამოყენება შეეძლებათ. თუმცა ადასტურებენ, რომ მისი ვადის გასვლის შემდეგ ID ბარათის აღება მაინც მოუწევთ. შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწილად უკან გადადგმული ნაბიჯიც კი იყოს, ჩვენ რომ გვქონდეს, ჩვენ რომ გავცეთ მოქალაქეებზე ძველი პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი, ამით გამოდის ის, რომ ჩვენ პრობლემა, რომელიც ერთხელ უკვე მოვაგვარეთ, კიდევ თავიდან უნდა ვთქვათ, რომ ამ პრობლემისთვის კიდევ ვაბრუნებთ, ასე ვთქვათ, უკან. წმინდა სინოდის მიერ ბარათებთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილების შესახებ განცხადება საპატრიარქოში გაგებდა. წმინდა სინოდი აცხადებს, სადღეისოდ წარმოდგენილი ID ბარათის ვერსია საღვთისმეტყველო და საეკლესიო სწავლების მიხედვით არ არის ანტიქრისტეს ბეჭედი და აქედან გამომდინარე ამ ბარათით სარგებლობა შესაძლებელია. მაგრამ რადგანაც ეს საკითხი იწვევს საზოგადოებაში ასთა სხვადასხვაობას, ეთხოვო საქართველოს მთავრობას, თუ არის შესაძლებელი დაშვებულ იქნას ალტერნატიული პირადობის დამადასტურებელი საშუალებები. ID ბარათით სარგებლობისას მოქალაქე შეუძლია სამგზავრო, საბანკო, სადაზღვევო და სხვა საჭირო ოპერაციების შესრულება. თუმცა რამდენიმე ევროპულმა ქვეყანამ მასზე უარი თქვა. მიზეზი ისაა, რომ ID ბარათში ჩამონტაჟებული ჩიპის საშუალებით მასში არსებული ბიომეტრული ინფორმაციის გაკონტროლებაა შესაძლებელი. ელექტრონული ბარათით სარგებლობასთან დაკავშირებით აზრს თბილისის მცხოვრებლებიც გამოთქვამენ. სად არის თავისუფლება და ყველაფერი რაც არის? თუ ჩიპი არის, მაგრამ მაიმუნები ვართაბა. ქვეყნები დარიცხულია, ჩარიცხულია და ესეც არ ვიცი, არ მომწონს ესეთი საქმე. თუ იმას მართლა კოდირებულია და ყველგან ყველაფერი შეაღნი არ არის აღნიშნული, ეს ერთ-ერთი კიდევ უფლება ადამიანის უფლებების შელახვის. ლების მიერ გადაადგილების დროს შეიძლება აკონტროლო პიროვნება. იურისტი ირაკლი კობახიძე ელექტრონული ჩიპის გამო პირადობის ელექტრონული ბარათის მოქალაქის ტოტალური კონტროლის ინსტრუმენტად გამოყენებას არ გამორიცხავს. ID ბარათის გროდება ძალიან დიდი მოცულობის ინფორმაცია ადამიანების შესახებ, რაც სახელმწიფოს აძლევს საზოგადოების ადამიანების შეუზღუდავი კატალოგიზაციის შესაძლებლობას. საქართველოში ელექტრონული ID ბარათების გაცემა 2011 წლის 1 აგვისტოდან მიმდინარეობს. სამოქალაქო რეესტრის ბოლო მონაცემებით ID ბარათით სარგებლობის სურვილი 120 000 ადამიანმა გამოთქვა.